გურამ იმნაძე, ადამიანის უფლებათა სწავლების და მონიტორინგის ცენტრის იურისტი გახლავთ რადიო თავისუფლების თბილისის სტუდიაში. მთელ მშვიდობის, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. გამარჯობა, მადლობა. ეხლა ჩვენს თემას რაც შეეხება, პარლამენტში განიხილავენ კანონ პროექტს, რომლის მიხედვითაც უნდა გაიმიჯნოს ნარკოტიკების შეძენა, შენახვა და მოხმარება ერთმანეთისგან. ჯანდაცვის კომიტეტმა მიიღო ეს უკვე პირველი მოსმენით და თავიდან თვითონ კანონ პროექტის განხილვაც, მოსმენაც, ყველაფერიც მიმდინარეობს კამათის და დისკუსიის ფონზე. იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად სწორია ის რაც ხდება, ანუ გამიჯნა კი არ არის, ანუ კამათი იმაზე კი არ უნდა გამიჯნოს თუ არა, რამედ რამდენად საკმარისია ის რაც კანონ პროექტში წერია. თვითონ კანონ პროექტის ავტორები ამბობენ, რომ ეს კანონს გახდის უფრო ლიბერალურს, უფრო ადეკვატურს შეიძლება, თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციები, მათ შორის თვალი გადავავლე ვთქვათ ახალი ვექტორი, ნარკომხმარებელთა კავშირი, შეიძლება სახელებსაც მეშლებოდეს, მაგრამ ის ხალხი, ვინც ამაში არის პირდაპირ ჩართული, ამბობენ, რომ ეს არაფერს არ შვება საერთოდ. გრძელი შესავალი გამომივიდა, მოკლე მიმოხილვა რო გავაკეთოთ, რა იცვლება და რა იცვლება ამით? შემოთავაზებული კამა პროექტით სწორად აღნიშნეთ, იცვლება გამსაღებ, ანუ მიზანი, ნარკოტიკო ნივთიერების შეძენა შენახვის მიზანი იმიჯნება იმის მიხედვით, ეს შენახვა ხდებოდა პირადი მოხმარების მიზნით თუ გასაღების მიზნით. ეს ამცვლებას დიდი ხანია მოითხოვდა მათ შორის სამოქალაქო სექტორიც, თუმცა და რა თქმა უნდა ეს ცვლილება, როდესაც სახელმწიფო შემოგთავაზა ამცვლების პოზიტიურობაზე დავა არც მიმდინარეობს, ეს მოსახდენი და განსახორციელებული ცვლილება იყო, თუმცა დავა მიდის და პროტესტი სწორედ გამოიწვია იმან, რომ ეს ნარკო კანონმდებლობის სისტემური პრობლემის განხილვა ხდება ხოლმე ფრაგმენტულად და სახელმწიფო ცდილობს ხოლმე ერთ კონკრეტულ მუხში შეტანილ ცვლილებით მოაგვაროს მთელი პრობლემა, რაც შეუძლებელი არის. პირველად მთავარი კიდე პროტესტის შეიძლება ითქვას, რომ პროტესტი გამოიწვია ორმა ძირითადმა ფაქტორმა. ერთი, რა პრინციპით და რა სამუშაო წესითაც მოხდა ამ ნარკო ან საკანონმდებლო ცვლილების შემუშავება და მეორე, ამ საკანონმდებლო ცვლილების შინაარსი. მოდი ჯერ პრინციპზე ვთქვათ, ანუ რა პრინციპით მოხდა? პრინციპი იყოს აბსოლუტურად დახურული. მართალია კამა პროექტს ყავს სამი ავტორი, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, იუსტიციის სამინისტრო და პროკურატურა, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ესეთი სენსიტიური ცვლილების დროს გაცილებით მაღალი ჩართულობა უნდა არსებობდეს, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც სახელმწიფოში სპეციალურად ამ საკითხისთვის არსებობს ნარკომანიასთან ბრძოლის უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭო, საკმაოდ წარმომადგენლობით და მაღალი ლეგიტიმაციის საბჭო არის ეს და მასში სახელმწიფო ორგანოებთან ერთად გაწევრიანებულები არიან, მათ შორის არასამთავრობო სექტორიც, და სწორედ მსგავსი საკითხებზე მუშაობისთვის არის შექმნილი ეს საბჭო. და თვითონ განხილვის ფორმას რაც შეეხება, შეიძლება დარჩეს ადამიანში თავბეჭდილება, რომ აი ეს ცვლილებები რაც შედის, თუდა გაუგებარია რატო შედის ხოლმე. იგულისხმება რა, რომ არ წარმოუდგენია ხელისუფლების იმის და მიუხედავად თუ თქვა ვინმე იყო თუ არა ჩართული განხილვაში. ზედგვარი ხედვა იმისა თუ რას აკეთებს, აი დიდი სურათი როგორც იტყვიან ხოლმე, აი საიტკენ მიდის და რა უნდა. აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს არის ცვლილება იმისთვის, რომ განხორციელებული იყო ხოლმე ცვლილება და ის რეალურად ნამდვილად არ გამოხატავს რაიმენაირად ხელისუფლების შორეულ სტრატეგიას, რა პრინციპებზე დამყარებული მიდგომებით ცდილობს ამ პრობლემის მოგვარებას, გულისხმობ ნარკოტიკული დანაშაულის და წარმოდამოკიდებლის პრობლემის მოგვარებას. სამწუხაროდ აი საკანონმდებლო ცვლილებაც ზუსტად ნათელი მაგალითია იმის, რომ ხელისუფლებას რეალურად არ აქვს გააზრებული პრობლემის მასშტაბები. იგივე მაგალითად 260 მუხში არის ხოლმე ეს ცვლილებები დაგეგმილი. 260 მუხლი, როდესაც ეხება ხოლმე ნარკოტიკულ ნივთიერებებს, ზუსტად მსგავსივე კონსტრუქციის შემადგენლობა გვაქვს 271 მუხლი, რომელიც ეხება ნარკოტიკულ ნივთიერებებს, მაგალითად ფსიქოტროპულ ნივთიერებებს. ამ შემთხვევაში გამიჯნა საერთოდ არ ხდება. იგივე 260 მუხლის შემოთავაზებულ რედაქციაშიც საკმაოდ კაცრი სანქციები ნარჩუნდება, იგი თუნდაც დიდი ოდენობით ნარკოტიკული ნივთიერების შეძენა შენახვის შემთხვევაში. ეს დიდი ოდენობა მესმის, რომ შეიძლება ჟღერდეს მსმენელისთვის ისე ცოტა დამაფრთხობლად და საშიშად, თუმცა ჩვენი კანონმდებლობით ნარკოტიკული ნივთიერების ძალიან დიდ ნაწილს საერთოდ არ აქვს მცირე ოდენობა და მათი უმცირესი ნაწილაკების სახით აღმოჩენაც კი ავტომატურად იწვევს ავტომატურად ნიშნავს დიდ ოდენობას და კანონი ამ შემთხვევაში თავისუფლების საკვეთის სახით ითვალისწინებს 5-დან 8 წლამდე სასჯელს. ეს არის ჩამოწერილი, თქვა დიდი ოდენობა. სიტყვაზე მარიხვანის შემთხვევაში რამდენი დიდი ოდენობა? მარიხვანის შემთხვევაში მცირე ოდენობათი თვლება 5 გრამზე ნაკლები. შემდეგ მოდის ესე თქვა სისხლის სამართლებრივი ოდენობა, ეს არის 5-დან 50 გრამამდე.
და 50 გრამზე მეტი არის დიდი ოდენობა, ხოლო 100 გრამზე მეტი უკვე განსაკუთრებით დიდი ოდენობა. აქვე აღნიშნა რომ მარიხუანა შემთხვევაში არ გვაქვს ჩვენ საქმე კანონმდებლობის არაადეკვატურ რეგულირებასთან, მარიხუანა შემთხვევაში მეტნაკლებად ეს ოდენობები არის ადეკვატურად განსაზღვრული. თუმცა ვერ ვიტყვით სხვა ნივთიერებებზე, მაგალითად მეტამფეტამინი, ნუ ძალიან ბევრი ნივთიერება, რომელსაც საერთოდ არ აქვს მცირე ოდენობა. სასამართლო პრაქტიკაში არსებობს ისეთი სასაცილო შემთხვევები, მაგალითად, როდესაც ექსპერტიზამ ვერც კი დაადგინა ზუსტი ოდენობა აღმოჩენილი ნივთიერების, იგი მცირე იყო, დადგინა ხოლმე ამ ნივთიერების ბუნება და ასეთ შემთხვევებში შეეფარდა დიდი ოდენობისთვის პირს თავისუფლების აღკვეთა. და ეს თავისუფლების აღკვეთა გუშინ მკითხულობდით, ვარცხები ლიბერალში იყო ერთ-ერთი დამავწყდა გვარი, მაგრამ კომიტეტის განხილვის დროს ერთ-ერთი არასამთავრობო წარმომადგენელმა თქვა, რომ 6 ტყვიას გვესვლით თუ 12-ს რა განსხვავებაა, ანუ იმაზე რომ თითქოს შემსუბუქდა სასჯელი შენახვისთვის, მაგრამ შემსუბუქდა 12 წლიდან 6 წლამდე და 6 წელიც არარეალურად არაადეკვატურად დიდი. დიახ, განმარტო უფრო გასაგებად, ანუ 260 მუხლის დღეს მოქმედი რედაქცია, 260 მუხლის პირველი ნაწილი, რომელიც ეხება ჩვეულებრივი ოდენობით ნარკოტიკული თერმის შეძენა, შენახვა, გასაღებას მათ შორის, თავისუფლების აღკვეთის სახით თვალისწინებს 11 წლამდე, ნუ 0-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. ну реалურად პირადი მოხმარების მიზნით შეძენა შენახვის დროს სასამართლო მაინც არ იყო იმდენად კაცრი და რეალურად 6 წელზე მეტი ვარ, მაინც არ ხდებოდა ხოლმე თავისუფლების ანუ სასჯელის სახით თავისუფლების აღკვეთის შეფარდება. შემოთავაზებული კანონპროექტი ზუსტად 6 წლამდე ჩამოყავს ეს სასჯელი, თუმცა მაინც უნდა აღნიშნოთ, რომ ეს სასჯელიც რეალურად გამონარი იქნება 6 წელზე და უფრო მეტი ვალით მაინც არ ხდებოდა თავისუფლების ანუ სასჯელის დაკისრება. ანუ თავშესაფრებლობაც არ გამოდის, ისეც არ გამოდის. ჩემი შეკითხვა პირველ ნაწილთან არის დაკავშირებული, ანუ განხილვას რაც შეეხება და საერთო ხედვას. არის ქვეყნები, სადაც თქვათ ნარკომოხმარებლებს კაცრად ჯიან, იმიტომ რომ თქვათ ან პოლიტიკურად არის ესე მომგებიანი, ან ქვეყანაში არის ეს, შეიძლება ისლამური ქვეყანა იყოს, შეიძლება ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც უკვე მრავალი წელი აცხადებს, რომ აქვს war on drugs, ომი ნარკოტიკებზე და ამის ფარგლებში თქვათ უფრო მკაცრად ჯდის ნარკომოხმარებელს. საქართველოში რაც მე მინახავს თქვათ საჯარო გამოსვლან წამიკითხავს, მაინდამაინც არავინ არ დავაფს იმასთან დაკავშირებით, რომ თქვათ ნარკომოხმარებელი სახელმწიფო დონეზე, მაინც ან პოლიტიკურ დონეზე, რომ ნარკოტიკების მოხმარებას დახმარება უფრო ჭირდება, ვიდრე თქვათ სასტიკად დაეშჩა და იმის და მიუხედავად, რომ ხა ნარკოტიკების მომხრე ბევრი არ მინახავს, რომ კარგია, რომ მოდი გავცავდეს ეს განსაკუთრებით ძიმე ნარკოტიკების, მაგრამ არც ხელისუფლებიდან, არც მანამდე ხელისუფლებიდან არავინ არ ამბობს, რომ ეს არის ცუდი და ამოუშანთოთ და მოდი ციხეში ჩავყაროთ. ამის მიუხედავად სასამართლო უსჯის ხოლმე ნარკომოხმარებელს არერთ წელს ციხეში, ხო? ანუ ეს რატო ხდება? ეს საიდან მოდის? რაღაც ინერცია არის ამ კანონის თუ რაღაც სხვა ინტერესები აქვს? ვერ გეტყვით ეს ინერცია თუ, ნუ ფაქტი ამაში გეთანხმებით, რომ თუნდაც დღევანდელი მოწვევის პარლამენტში საკმაოდ მრავლად არიან დეპუტატები, რომლებიც პირად საუბრებშიც, ასევე საჯარო გამოსვლებშიც აცხადებენ, რომ მაგალითად მოხმარებისთვის დაუშვებელი არის ადამიანის ციხეში გავშვება. თუმცა, როდესაც კონკრეტულ საკანონმდებლო ინიციატივაზე მიდგება საქმე, ამ დროს ყველა უკან იხევს, რაც შეიძლება აიხსნას ალბათ იმით, რომ მათ პოლიტიკურად ეშინიათ ასეთი გადაწყვეტილების მიღება და ეშინიათ, რომ ამით დაკარგავენ ელექტორატს. ხო, აი, ჩემი შეკითხვა ეგ არის, მე მესმის, რომ ხა ამისთვის არ მომწევი ხარ და შეიძლება პოლიტიკურად ვერ განიხილოთ ეგა, მაგრამ თითქოს საპირისპირო მხარე, რომ მოდი ჩავყაროთ ნარკომანები ციხეში, არავისგან არ გამიგია. ანუ არც მოთხოვნა არ გამოჩენილა ამისი და შეიძლება არი თქვა ელექტორატი, რომელიც ითხოვს, რომ თქვათ ნარკომოხმარებელი ციხეში იჯდეს აუცილებლად, მაგრამ ესეც რაც არარეალურად მეჩვენება, იმიტომ რომ რამდენი ნარკომოხმარებელია საქართველოში ყველას აყავს გარშემო. რა თქმა უნდა. და ყველას უნდა რომ გამოსწორდეს, მაგრამ 6 წელი ციხეში რო ჩაჯდეს, ეგეც მე მგონი. კი, ამას ნუ მე ვფიქრობ, რომ ჭირდება რეალურად კვლევა, საზოგადოების აზრის კვლევა, რა დამოკიდებულება აქვს ამ საკითხზე საზოგადოებას. მაგალითად, რამდენიმე წლის წინ შინაგასაკუთრებულ სამის რომ წარმოადგინა კვლევა, რომელთაც ის ერთგვარად მოსახლეობის აზრს გამოხატავდა, თითქოს მოსახლეობა მხარს უჭერს კაცრ ნარკოპოლიტიკას. თუმცა ამ კვლევის მეთოდოლოგიაში ძალიან ბევრი ეჭვები არსებობს და რეალურად მნიშვნელოვანია ჩატარდეს საფუძვლიანი გამოკვლევა საზოგადოების აზრის. რაც შეეხება, ну, ალბათ ბოდიში გააგრძელეთ ახლა, მაგრამ შეკითხვებსაც გააჩნია, ხო, ანუ რო კითხო ბევრს ხარს უჭერს თუ არა მკაცრ ნარკოპოლიტიკას, რატომაც არა, ანუ არ მინდა რომ ნარკოტიკები იყოს ქვეყანაში და უმკაცრესად აღმოფხვარდეს, მაგრამ მე ვხედავ თუ ეკითხები რომ ადამიანი რომელმაც რაღაცა მოიხმარა, ესე რომ არ არის თქვათ, თუნდაც არის მოხმარებელი, რომ წავიდეს ვარ 6 წელი ციხეში იყოს, შეიძლება სხვანაირი პასუხი გასცენ. კი, მნიშვნელოვანია ესეთი კითხვარების შედგენა და მნიშვნელოვანია ზოგადად საზოგადოების ინფორმირება. ჩვენთან მაგალითად ძალიან, ну,
საზოგადო მათ შორის შეიძლება სამართლამცავ სარკომიტ ინფორმაცია რეალურად რა პოლიტიკის კი და რა შედეგის მომტანი არის ეს კაცრი პოლიტიკა და იგივე ნუ რამდენად ეფექტური არის მათ შორის წარმოდამოკიდებული პირებისთვის თავისუფლების აღკვეთა. კანონმდებლობა ჩვენ ამ საპროტესტო აქციის, გუშინელი საპროტესტო აქციის ერთ-ერთი მთავარი მიზანი და მოტივიც ის იყო, რომ რეალურად არამხოლოდ ერთ მუხლში, ანუ სისხლსამართლის ერთ კოდექსის ერთ მუხლში და ზოგადად მარტო სისხლსამართლის კოდექსში განსახორციელებული ცვლილებები ვერ აღმოფრის პრობლემებს სისტემურად. არის გარდა სისხლსამართლის კოდექსის რამდენიმე კანონი, რომლებიც სისტემურად და პრინციპულად საჭიროებენ გარდაქმნას. და არსებ, ნუ და მნიშვნელოვნად რა თქმა უნდა ამის პარალელად მოხდეს საზოგადოებრივი აზრის განვითარება, ინფორმირება მეტი და ნუ იმ აზრის ჩამოყალიბება, რომ წამალდამოკიდებულება პირველ რიგში არის, ეს არის პირის, ნუ ჯანმრთელობის პრობლემა და არა კრიმინალთან ასოცირებული აქტი. შეიძლება ერთგვარი რაღაცაი ავტომატური რეაქციაც არის, ანუ როდესაც თქვა ადამიანი ხედავს, რა ვიცი, დედა ხედავს, რომ შულს აქვს პრობლემა წამალთან დაკავშირებით, მეზობელს და განსაკუთრებით ხა რამდენიმე ხნის განმავლობაში ეს იყო ეპიდემიასავით გავრცელებული საქართველოში, ყველას შეეხო რაღაცნაირად და ავტომატურად გინდა რომ აი რაღაცა გააკეთეთ, ეს რაღაცა გააკეთეთ, მაშინ ეს ციხესთან ასოცირდება, შეიძლება ხა ამის პრალიც იყოს. ეს შეიძლება ეს მკაცრი ნარკოპოლიტიკა რაც ჩვენ გქონდა და პრინციპში ახლაც გრძელდება, შეიძლება მართლა იყოს ერთგვარი რეფლექსი ბუმის და ნუ სტრაფი ზრდის მომხმარებლების რაოდენობის. თუმცა მე მგონია რომ არის დროც და იმის რესურსიც რომ ამ რეფლექსური რეაგირების მდგომარეობიდან გამოვიდეთ და უფრო გააზრებული პოლიტიკა არის კი, თქვათ არის შეკითხვაც რომ იქნება მუშაობს ეს კაცი ნარკოპოლიტიკა, ანუ თქვათ იყო რამდენიმე წლის წინ 6 წელია თუ რამდენი ვეღარ დავთვლი ზუსტად, მაგრამ სუბუტექსის ეპიდემია იყო საქართველოში, ძალიან ბევრი ადამიანი იყო წამალდამოკიდებული, თუ ასე 100-ით 1000-ზე იყო ლაპარაკი და არა 100-ით 1000-ზე, სხვადასხვა იმის მიხედვით. ანუ წამალდამოკიდებული არ ამარა ვისაც გაუსინჯავს, შემდეგ ასე შემდეგ. ცოტა ხნის წინ იყო თქვა არა ამ მასშტაბებით, მაგრამ ასევე დამანგრეველი ექსტობული კროკოდილი, რომელიც სახში მოხარშული რაღაც შხამი არის, რომელსაც არცერთი აღარც მეორე აღარ ითვლება პრობლემად. ანუ ხადია რომ წამალდამოკიდებულება არ მიდის არსად, მაგრამ ის მასშტაბები კი არა, იმის ახლოსაც აღარ მიდის, ეხლა რაც არის. ანუ ხო არ გამოს რა თქმა უნდა მოქმედებს ეს კაცრი პოლიტიკა და მოქმედებს რა მხრივ, ანუ მოქმედებს ხოლმე მხოლოდ იმ კონტექსტში, რომ კონკრეტული გამკაცრების შედეგად შეიძლება ბაზარზე აღარ იყოს გავრცელებული ეს თვის ნარკოტიკული ნივთიერება. მაგალითად, თუ კი 90-იანებში გქონდა, ნუ ძირითადი მოხმარების საგანი იყო იგივე ჰეროინი და მსგავსი ნივთიერებები, შემდეგ 2000-იანებში უკვე ნუ ეს შეცვალა სხვა ნივთიერებებმა. თუმცა იგივე კრაკადილის და ეს კუსტავული ნარკოტიკების შემოღებაც და გავრცელებაც გამოიწვია იმ რომ რეალურად სახელმწიფო მუშაობდა მხოლოდ აკრძალვებზე და კონკრეტული გავრცელებული ნარკოტიკული ნივთიერების აღკვეთაზე. რაოდენობა ხო ქონდა მნიშვნელობა? თქვა სუბუტექსი როცა იყო, არა მაქვს სტატისტიკა ცხადია, მაგრამ შეუიარაღებელი თვალით ჩანდა რომ ძალიან ბევრი მოიხმარდა სუბუტექსი. ხა კრაკადილს სხვა სახელი აქვს კიდე, ანუ სუბუტექსი თვლებოდა რომ კარგი ტონი არის მაშინ და კრაკადილი არის რომ ხელზე გამოგივა რაღაც სიკეთე და მოკვდები. ზუსტად ის არის პრობლემა, რომ ნებისმიერ აკრძალოს, ნებისმიერ ნარკოტიკული ნივთიერების მიმართ კაცრი ღონისძიების გატარებას, თუ კი ეს მხოლოდ რეპრესიას ეხება და რაღაცების აკრძალვას, ავტომატურად მოსდევს ახალი ნივთიერებების გამოგონება, შექმნა და მათი მოხმარების გავრცელება. სუბუტექსის შემდეგ ზუსტად ანუ ეს წამალდამოკიდებულება თუ კი არ გაქრება და თუ საკმარისი რეაბილიტაციო პროგრამები არ შეეთავაზება მოხმარებლებს, ის აუცილებლად მიაგნებს რაიმე ახალ ხერს, ახალ გზას და ყოველთვის ეს ახალი ნარკოტიკული ნივთიერება გაცილებით უფრო მავნეა, რაც გამოჩნდა ამ კუსტარო ნარკოტიკების იგივე კრაკადილი, ვინტი, ჯეფი, რომლებიც დამანგრეველი არ ჯანმრთელობისთვის. ამის ნათ კიდევ ერთი მაგალითი არის იგივე ბიონარკოტიკები, რომლებიც ნუ წარმოადგენს ქიმიურ სინთეზის ქიმიურ ნაერთებს, რომლებიც აღმოჩნდა წარმოადგენს რთულია, თუმცა ისინი იგივე თუ კი მარიხუანას ქიმიური შემადგენლობის მსგავსი ნივთიერება არის, მას არ აქვს მარიხუანას მსგავსი დამოკიდებულების ხარისხი, გაცილებით უფრო დამანგრეველი არის ეს ნარკოტიკული ნივთიერება და შეხოშ არც იცი რა არის საერთოდ, ანუ მარიხუანა გასაგებია, რაც არის ამოდის და თავისი და შეიძლება იწოს ზედოზეების უფრო მაღალ საფრთხეს შეიცავს ვიდრე ეს აქამდე ცნობილი ნარკოტიკული ნივთიერებები.
რა თქმა უნდა, არავინ არ იძახის იმას, რომ ხელი შეეწყოს ძველი, ნუ მანამდე გავრცელებული ნარკოტიკული ნივთიერებების არსებობას ბაზარზე, თუმცა ნებისმიერი აკრძალვა ხოლმე იმ შემთხვევაში იმუშავებს, თუ კი ამის პარალელურად მოხდა ამ იგივე ღონისძიებები და იგივე რესურსები დაიხარჯება რეაბილიტაციაზე და მოხმარების შემცირება, მოთხოვნის შემცირებაზე, ანუ გულისხმობ ნარკოტიკული ნივთიერების მოთხოვნის შემცირებაზე. როგორ უნდა შემცირო მოთხოვნა? ანუ ეს არის პირველ რიგში ამ ადამიანებს უნდა მისცე რეაბილიტაციის შესაძლებლობები. პირველ რიგში სახელმწიფო მეტი თანხები უნდა ჩადოს სამკურნალო სარეაბილიტაციო ხარჯებზე. დღეს მაგალითად შეჩერებული არის სარეაბილიტაციო ცენტრის მშენებლობა, რომელიც მიმდინარეობდა. მაგალითად დღეს ნარკოტიკულ დანაშაულში მსჯავრდებულ პირებს ავტომატურად ჩამოერთმოთ ისეთი უფლებები, როგორიც არის, ვთქვათ, ნუ შეიძლება საადვოკატო, საექიმო და საგანმანათლებლო დაწესებულებებში საქმიანობის უფლების შეზღუდვა იყოს ზირიგი შემთხვევებში გამართლებული, მაგრამ ამავდროულად ნარკოტიკულ დანაშაულში მსჯავრდებულ პირს ერთმა მაგალითად მართვის მოწმობის უფლება. ესეთ პირობებში შეუძლებელია ადამიანის სრულყოფილი რეაბილიტაცია და თუ კი მას ჩვენს ჯიით მოხმარებისთვის ის ავტომატურად, როდესაც სასჯელს მოიხდის, რჩება ყოველგვარი რესურსის გარეშე, რომ საზოგადოებაში დაბრუნდეს როგორც სრულყოფილი პირი. რა თქმა უნდა, ასეთ პირობებში არის მეტი შანსი, რომ კლავ მოხდება მოხმარება. ესეთი მექანიზმებით რეალურად სახელმწიფო უნდა შეცვალოს მიდგომა ნარკოტიკულ დანაშაულში მსჯავრდებული პირების მიმართ და უნდა მისცეს მათ შანსი კიდევ ერთხელ, რომ დაუბრუნდნენ ისინი საზოგადოებას, როგორც ღირსეული წევრები. და ყველაზე გაუგებარი, ისევ პირველ სიტყვას უბრუნდები, ანუ რამდენიმე ვახსენეთ ეს საუბრის, მაგრამ ისე ჩანს, რომ სახელმწიფო ამის წინააღმდეგი არც არის, ანუ ამ შემთხვევაში დისკუსია მიდის არა პრინციპულ დონეზე, რომ ესე უნდა იყოს თუ ისე უნდა იყოს, არამედ რომ მოდი სახელმწიფომ რამე გააკეთოს და რამე ხედვა წარმოადგინოს, რის შედეგადაც თქვათ შინაგან საქმეთა სამინისტრო იქნება თუ რა ვიცი რომელიმე სხვა უწყება, ჯერჯერობით გვთავაზობს, რასაც ბევრი კრიტიკოსი თქვათ არასამთავრობო ამბობს, არაადეკვატურ, არასაკმარის ცვლილებებს. არ ვიცი, მე მგონია რომ სახელმწიფო პირიქით წინააღმდეგი არის ლიბერალიზების, მიუხედავად იმისა რომ იგივე როგორ უწევათ შორის საკოორდინაციო საბჭო, რომელიც ვახსენეთ 2013 წლის ბოლოს, ამ საბჭომ დადო საკმაოდ ნორმალური სტრატეგია, სწორედ ნარკოპოლიტიკის სტრატეგია, სადაც გაწერილი არის ზუსტად ის მეთოდები, რომლებზეც მე ვსაუბრობდი, ნუ რეაბილიტაცია, მკურნალობა, ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა, ეს კონკრეტული დოკუმენტი, რომელიც შეიქმნა, პრაქტიკაში არ ხორციელდება, არ მუშაობს. და რატომ? სამართალდამცავებისთვის ძალიან მოსახერხებელი არის კაცრი ნარკოპოლიტიკა, იმ მარტივ მიზეზის გამო, რომ ერთი ამ ესეთი პოლიტიკის ფარგლებში ხდება ჯარიმების სახით ძალიან დიდი თანხების მობილიზება. მეორე, სტატისტიკის თვალსაზრისითაც ნარკოტიკული დანაშაულის გახსნა არის ერთ-ერთი ყველაზე მარტივი, მარტივად გასახსნელი და ნაკლებ რესურსს მოითხოვს, შესაბამისად საერთო სტატისტიკის დროს, როდესაც ნუ ნარკოტიკული დანაშაულის ძალიან დიდი წილი არის ამ საერთო სტატისტიკაში, რა თქმა უნდა, ეს სტატისტიკაზე აისახება პოზიტიურად, რომ სახელმწიფო ამდენ დანაშაულში ამდენი გახსნა. და ამავდროულად ხშირად ხდება ხოლმე, ყველაზე მძიმე პრაქტიკა არის ეს, მე ვფიქრობ, ნარკოტიკულ დანაშაულში მსჯავრდებულ პირებს აიძულებენ ითანამშრომლონ გამოძიებასთან, აიძულებენ ითანამშრომლონ სხვა პირების წინააღმდეგ ჩვენების მიცემის კუთხით, ან იგივე ნარკოტიკული ნივთიერების გასაღებისთვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ პირობებში იგივე მაგალითად შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის ჩემს უკვე გასაგებია, რატომ შეიძლება ცდილობდეს ეს უწყება, რომ ხელი შეუშალოს ნარკოპოლიტიკის რეალურ სისტემურ ლიბერალიზაციას.